მოგესალმებით მეგობრებო, დღეს დიდი დღეა, ძმებს ვენასვალე, დღეს ვხსნით პაკებს. ვიცი რომ ძალიან გინდოდათ თქვენ, ანუ რომ გაგვიხსნა პაკები და დავადონატე ვიყიდე 2200 მონეტა, როგორც წინა პაკ ოპენინგში და მოდით გავხსნათ ახლა პრემიუმ პაკები, ანუ საახალწლო პაკები ეგრეთ წოდებული და ვნახოთ. აღარ გავხსნი ამ 150 მონეტიანს, პირდაპირ გავხსნი 300 მონეტიანებს, იმიტომ რომ აქ უფრო მეტი შანსია ასე თუ ისე ნორმალური ფეხბურთელის ამოსვლის. მოდით მეგობრებო, შევუდგეთ ახლა და გავხსნათ პირველი პაკი. დავაი. EA Sports ვენაცვალე. მიდი გეხვეწები რამე კაი. არ არის აუცილებელი ლა ლიგა და დვიჟენია. უბრალოდ დავაი. აზარი არა. მარა ჯეფერსონი. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ პაკები. ოპა, ეს ვინ არის? ეს არ მინდა. ანუ პაკები იმიტომ არის კარგი, რომ გავყიდით მაინც ფეხბურთელებს და დავაგროვებთ რა. ფულზე ხარ. თან კონტრაქტები, რაც ყველაზე კარგია ბიჭებო, კონტრაქტები და ოპა და პლუს 1000 მონეტა კიდე ჩვენ. ჩვენ გენაცვალე. Так, მოდი ესენი გავყიდოთ, ხა რაც აქ ჭირდება ჩვენ. ეს დანარჩენი კლუბში და მე ფეხბურთელებს დავახარისხებ მეგობრებო და ფეხბურთელებსაც რა თქმა უნდა მივყიდე. Так. პირველ პაკში არაფერი ისეთი განსაკუთრებული და დავაი შევუდგეთ ახლა ეგრევე მეორე პაკს. დავაი გეხვეწე ბიჭო, ერთხელ ხო შეიძლება რომ გაგვიმართლოს. CS:GO-ში არ მიმართლებს, კაი, კეისები რამდენის გავხსენი არაფერი. FIFA-ში მაინც. როგორც ძველი ფეხბურთელი რაღაცა ფეხებზე გიდი. არა, ოპა, საფრა. ბენიედერს ვენაცვა, კარგია. ბენიედერი მეორე დუპლიკატი. ჩემი. არა დაუცებ ლაკაზეტი თქო რა, ხო აზე ხარ. მაგრამ ლაკაზეტი დიდი ის არის. დიდი რეიტინგის არის, ესე არ გამოვიდოდა. ლაკაზეტი არის ვოლკაუტი. თუ არ ვწდები. და მოდით ვნახოთ რა არის ბენიედერი. ფათა 700. აი, ბენიედერი გაუშვათ. ტრანსფერზე. მიდი ძმა. ეს ბუთი არ გვინდა, ეს არ გვინდა, ესეც არ გვინდა. ეს არ გვინდა, ესენი გავყიდო, დანარჩენი ჩვენს კლუბში გადავა. კარგით. ბიჭო, არაფერი არ არის ესეთი, ნახე რა, არაფერი. მოდი, კაი, ორი გავხსნათ 150-იანი პაკი გავხსნათ ორი. მიდი რაღაც აი გული მიგზნობს ბიჭო, რომ რაღაც იქნება დღეს რა. შანსი არ არის ბიჭო. რაღაც უნდა იყოს თო. თუ რა სიტყვით ბიჭებო, გეხვეწები რამე. მაღალ რეიტინგ. რა თქმა უნდა არა. ვეღადა აზარი არა. როლან. კაი კაცი ხარ. და კაც არაფერი. კაი, დავაი მეორე პაკიც მივცხეთ. 150 პოინტიანი. ერთხელ ბიჭო ხო დავადონატო 10000 მონეტა და დედას უტყე, მაშინ მაინც ხომ მაინც დავიჭერო მე კარგი. არა ბიჭო, აქაც არ არის ვოლკაუტი, ნახე გავგიჟდები ხა. რუმა. შენი შავი ძმა. ოკაისტატები აქვს ნახე 93-ის ის შემოგევი. ეს შეიძლება რაღაც ღირდეს კიდეს, მოიცადე აბა ერთი ნახოთ. მოიცავო. არაფერს არ აქვს ბიჭო, 1000 მონეტა არის და. ვახჩი. 500 მონეტა პლუს ჩვენ. ნენელა კი კაზემიროს ფული გვაქვს უკვე. არა, კაზემიროს ვერ გვაქვს 20000-ს კაზემირო. Так, თქვენ იქით, თქვენ კლუბში. კარგია. Так, დავაი ახლა 300-იანი ისე. გეხვეწები, საახალწლო კარდი მაინც ამოვიდეს ერთი. ყველაზე ბანძი კარდი ამოვიდეს, კაი, არ მინდა ყველაზე მაგარი. ყველაზე ბანძი საახალწლო კარდი ხო შეიძლება. არა ვარ შეიძლებაო EA Sport-მა და გვაჯახა ვინ? მოვაკას პორტელი ბასტონი. ანუ ძმა არ მინდა ბასტონი. ბასტონი შენი იყოს.
ნახე, ამას ვაყოლე. მანა. აჰა, ეს შაბალალა სპონტია. ეს მაგის ბიძაშვილია რა. მანანა. რა არის ბიჭო, მანანა. მამამანა. კაი, ხო, იყო. განსო. ბიჭო, განსო ერთ დროს ძალიან მაგარი იყო ბიჭო, მაგრამ სტატებს შეხედეთ, სისტრაფეს შეხედეთ პროსტა. 35. არა და მართლა მაგარი იყო, მე რაღაც თუ არ ვწდები ტრავმა მიიღო და ნუ კაროჩე, როგორც ხდება ხოლმე რა. Так, ესენი მივყიდოთ. აჰა, კიდე როლანი ამოგვივიდა. კაი კაცი ხარ როლან შენ. რატო არ გვანებებ თავს? მას ვერ ნაცვალე, ა? ესენი კლუბში. ნუ ფეხბურთელები დავაგროვეთ საკმარისი რაოდენობის, მე გავყიდით. კარგია, გამოგვადგება, რატომაც არა. შენ გენაცვალე. დავაი. კიდე 300-იანი პაკი გავხსნათ. გეხვეწები რა. გეხვეწები, ხო შეიძლება. შეიძლება. ვოლკაუტი. გეხვეწები ვინმე ნორმალური. ძლივს ერთი ვოლკაუტი დავიჭირეთ და ვოლკაუტი კი არ და ბანერები უბრალოდ. ვოლკაუტი არის როცა გამოდის ფეხბურთელი, ანუ ხო ხდებით რასაც ვამბობ, მაღალ რეიტინგიანი ფეხბურთელი როცა არის. და გეხვეწები მითხარი რომ კარგი ფასი გაქვს შენ. გეხვეწები. მაგრამ რატომ უნდა გავყიდოთ? ბიჭო, ეს შეიძლება მოიას მაგირად დავაყენოთ, ხო იცი თქვენ? რა სიტყვით? ფასი არა, მოიას მაგირად თო. მოიცა შენ კაი კაცი ხარ იყავი აქ შენ. არსად არ წახვიდე. პინაო ბიჭო, კი შიტად. აჰა. так. ეს არ გვინდა, ესენი გავყიდოთ. და ნუ ეს ალბათ ნიშანია, EA Sport-ი ნიშანს გვაძლევს, რომ აეხლა იქნებაო ძმას ვენასვალეო რა. მოდისო, უკვე გზაშიაო რა. და ჩვენც არ დავაყოვნოთ და გავხსნათ მორიგი 300 პოინტიანი პაკი. გეხვეწები კიდევ ერთი ბანერები, ოღონდ ახლა მეკარი აღარ. ვინმე არა. კიდე მეკარი ნახე. აი, რაც მოვრათ მინდა ამდენი მეკარეები და. ოპა, ბასტიანა. შვანშტაიგერს რა დონემდე დაეცი წმას ვენაცვალე. რა არის ბიჭო ეს? არ გცხვენია. ორიჯი. ნუ ეს ხიმენესი იქ ყავს PES 2018-ში. აჰა, უელსელი. ხო შეიძლება ბეილი ყოფილიყო. აი რატომ არ შეიძლება რომ ყოფილიყო ბეილი? ვაიმე ბეილი რო ამომივიდეს ახლა არ ვიცი. так, ესენი გავყიდოთ, არა ეს სნაიპერი კაი კაცია იყოს აქ. ესე. так, ესენი კლუბში რა თქმა უნდა და დაგვრჩა მეგობრებო, ორი პაკის პოინტსი, ანუ ერთი 300-იანი. დავაი, 300-იანი ჯობია მეგობრებო, დამიჯერით, იმიტომ რომ უფრო ბევრ ნივთს გვაძლევს ასე თქვა და უფრო მეტი შანსია რომ კაი ფეხბურთელი ამოგვივიდეს და ერთს გავხსნათ მე ბოლოს 100-იანი. ნუ რა თქმა უნდა ხაცარა ბანერები. ნუ დღეს ერთი ბანერი იყო მარტო. იბორა. აი და იბორა. ამებს გავყიდი მე. აჰა. ბილ გეიტს შენ აქ რა გინდა შენ? ო, ეს ბიჭო. როდი ოკეი. ო. მუდა ჰა. რა ვახარ ძმა? ეს ბრუსლის ის არის რა, ქვისი. ვაი, გავყიდოთ ესენი არ გინდა. ესე. 14000 მონეტამდე კი ავედით ამასობაში, პატარ-პატარ რაღაცების გაყიდვებით. შვენიერია და მოდით მეგობრებო, სამწუხაროა, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ბოლო პაკი 100 პოინტიანი, ნუ აქ არის ყველაზე ნაკლები შანსი, რომ რაღაცა ღირებული რომ ამოგვივიდეს. ძალიან პატარა შანსია და ნუ ეს არის ჩელსი. საპაკოსტა. ნუ არც თუ ისე ცუდი ვარიანტია, სიმართლე რომ გითხრათ, უფრო ცუდს მოველოდი. მოდი რომ ნახოთ რაღაც ზაპაკოსტა.
ნუ კარგია 1000-ად მაინც გაიყიდე. შვენიერი. ო. ეგარ. მოგეთ მეგობრებო, ასეთი პატარა მცირე პაკ-ოფენინგი გამოგვივიდა. იმედია მოგეწონებათ. ეხლა დაული ჩვენს ამ დაგროვილ ფეხბურთელებს, დაული გავყიდით სულ ყველას და იმედი მაქვს რომ კაზემიროს თანხას შევაკლოვებთ რა. შევხედოთ მოკლედ. ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა მოკლედ მეგობრებო ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. და მომავალში უფრო იქნება ხოლმე რა. ნელ-ნელა შემოვამატებ ამ პაკ-ოფენინგებს, თორე ოაზე ხარ. პაკების გახსნა საჭიროა, იმიტომ რომ თვითონ მონეტებით ვეღარ ვადონატებ, იმიტომ რომ მეშინია ბიჭო, კიდე სასტავი რომ გამიუქმან ახლა კიდე მეორეჯერ. მე უკვე ნამდვილად აღარ გავაგრძელებ FIFA-ს თამაშს, ასე რომ ჯობია ესე ნელ-ნელა პაკები ვხსნათ და იქნებ გაგვიმართლოს ჩვენც. მოგეთ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.